და ზოგიერთი იტყვის სიტყვას და არ მოქმედებს. არ ვიცი, ან მე ვარ უგრძნობელი, უემოციო, ზოგს ვერ ვიგებ და ეს თავიდანვე იწყებს, მე მომერია, უკვე დაგიჭირა. დიდი სურვილი დავწერო ჩემი ბიოგრაფია. მორჩა გათავდა, უკვე დაგიჭირა. როგორ ახერხებს ამას ნიჭიერი კაცი? როგორ ახერხებს ტერენტი, რომ ეს გული დაისერა? აი წარმოიდგინეთ, დაისერა გული. დაისერა. როგორ მონახა ეს სიტყვების კომბინაცია ერთმანეთში? რომ შენზე ასე ემოციურად მოქმედებს, ან და ჩემზე და რა ვიცი თუ ახერხებ, მინდა რომ თქვენც გადმოგცეთ, რაც მე ვიგრძელი. სხვას ერთ ფილოსოფოსს აქვს ნათქვამი. სხვა რო შეუქმნა ილუზია, ჯერ იმისი შენ უნდა გჯეროდეს. ეს პრივილეგია არისო გენიოსების, ფანატიკოსების, გიჟების და პოეტების. სხვას, ნუ პოეტებში იგულისხმება მხატვარის, მწერალის, მსახიობის და მომღერალის. სხვას რო მარია კალასი რო მღერის, სხვების შეიძლება უკეთესი ხმაა. მაგრამ მარია კალასი რო მღერის, მე არც ერთი სიტყვა იქ არ ვიცი, არც ფრანგული, არც იტალიური. მე ვიგებ რაღაცას. ესე იგი რას აკეთებს, რა აქვს ამაში? რას უსვამს აქ? თორე ეს ყველას აქვს. ბევრი მომღერალია, ხო მართალია? მაგრამ ზოგი მოქმედებს, ზოგი ვერ მოქმედებს. რატო მოქმედებს გოგის, დოლიძის? მარტო სიმღერას ხო არ ისმენ, თქვენ ვერ ატყობთ ნანი რომ მღერის, რომ კიდე სხვა რაღაცას ვიჯებ, ბუა. რაღაცებს აკეთებენ, რას აკეთებენ? აი იმას დებენ, რასაც ქვია ილუზია, რისიც ვჯერათ. იყო არა იყო რა, გოგი რო ამბობს, რამდენჯერ უნდა თქვა ეს და რამდენს უთქვია ვერ მოქმედებს და გოგი რო იტყვის, იყო არა იყო რა. რა ვიცი თუ არა ვარ მე, არ ვიტყუები ახლა ჩემ გულის ნაძვს გეუბნები. კარგით, გაიგეთ? რამე ხო არა გაქვთ შეკითხვები? აი ესე იყავით ჩუმად კაცო, როცა იქნა. შემდეგი კომპოზიცია. ბარათაშვილი. გაიყურე, დავიწყე და იფუჭე. ბარათაშვილი, ხალხური პოეზია, ვახტანგ კოტეტიშვილი, ჯანსუღ ჩარკვიანი და ისევ შოთა ნიშნიანი. აი ამ რამოდენიმე ლექსს გიძვლით თქვენ ქალბატონებო, 99 და 99% თქვენ ხართ. ვითა პეპელა არხევს ნელ-ნელა სპეტაკლს შროშანას ლამაზად აღრევს, ასე საყურე უცხოს საღურე. ე და მაშველა თავის აჩრდილს, მეტავე იმას, ვინც თავის უთქვას, შენ საჩრდილში მოიბურულებდეს შენის შერხევით, სიომოვერვით, გულისა სიცხეს განეგრილებდეს. ორი საყურეო, გრძნებით ამრეო, ვინ ბაგე შენს ქვეშ დაიტკბა რომს მონოკუდავების შარბათი ვინ ზვის ვინ სულით ვისი ზედ დაგაკონავს. ნეტავი გოგო შენი ხმა ავადმყოფს გაბატონაო ტუჩი ტუჩს დამადებინა ძუძუებს ჩამაკონაო. მალე მოდი ჩემთანა, შეცობული ხარ მეცაო, უბეში ხელის ჩაყოფა შენც გეაყება მეცაო. ნეტავი გოგო მე და შენ ერთადაა დაგვაწვინაო დახურა ჩემი ნაბადი მაღლით დაუშვა წვიმაო. ნეტავი გოგო მე და შენ ერთმანეთს დაგვატოლაო, რომელიც მეტი მოვიდეს მაგრა ატლით გაგვასწორაო. ეს ახლა შევიყვანე 3-4 წლის წინ კოტეტიშვილის ეს პატარა მოფერება. გზაზე ნისლი ამიცურდა, ვით ნიავი დანაფერი ველზე მხოლოდ ია მცურდა, ია მეტი არაფერი. ვეძებე და ძლივს ვიპოვე ბუჩქის ზირას ანა ფეთქი, ჩუად მკითხა გინდივარო მე შენ ხო და არა მეთქი. ჯანსუღი პატარა ლია, პატარა ჯვარი, ენგური მთები და მთების ექო, შენა ხარ ჩემი ნათელი ჯვარი, გურს გენია მონტებულს ვაშე ბრალენქო, დავოლული შენი თვალით და თმებით, ხელებ გაწვდილი დავეძებ მარტვილს და ვყვირი მთებში, დათოვლილ მთებში სად მიხვალ ცირა, მე მტოვებ მარტო და ფოთლებივით მთრთოლვარე თითებს და თითებივით მთრთოლვარე ტუჩებს ვგრძნობ ჰაერივით და ვეღარ ვითმენ თითქო ქვეყანა შემოდის სულში ჩემო თოლიკე და ჩემო ცირა. გთხოვ, ნუ დამაგდებ ამ მთებში მარტო, გრძნობ დამიჯდება ეს ღამე ძვირად, ვერ გავექცევი შენს კოლხელ პატრონს. პატარა ლია, პატარა ჯვარი, ენგური მთები და მთების ექო, შენა ხარ ჩემი ნათელი ჯვარი, გურს გენია მონტებულს ვაშე ბრალენქო..